2003 წლის შემდეგ ტელემაყურებელს მიხეილ სააკაშვილი ბევრ განსხვავებულ ამპლუაში უხილავს. სააკაშვილი პილოტი, სააკაშვილი აკვალანგისტი, სააკაშვილი ველოსიპედისტი, ტენისისტი, ფეხბურთელი. თუმცა როგორც აღმოჩნდა საქართველოს პრეზიდენტი ყველა ამ ნიშთან ერთად სრულიად განსაკუთრებულ დისტანციურ მკურნალობის უნარსაც ფლობს. ჩემი ქმარი ნაციონალია, სააკაშვილი უყვარს ძალიან უზომოდ. ტელევიზორში სააკაშვილს უყურებ, ჩემ ქმარს საწნევა აღარ აქვს. აი ასე, კიდევ რა დაავადებებს შვილის პრეზიდენტი ზუსტად უცნობია, თუმცა მხოლოდ ჰიპერტონიკების განკურნებაც თავისთავად უმნიშვნელო ამბავი არ არის. როგორც ჩანს, ახალი საავადმყოფოების პროგრამა შესაძლოა სრულიად ზედმეტი აღმოჩნდეს. ნაციონალური მაუწყებლები სრულიად საკმარისია. უყურეთ ტელევიზორს და განიკურნეთ. რეცეპტი საჭირო არ არის.